მოკ რაღაცა მქონდა გიორგი გაბუნიასთვის და ვერ პოვ. ო, ვიპოვე, აი, აი სათხეთქო. ხო, გაგიკვირდებათ და ექსკლუზიური კადრები მაქვს, როგორ აიყვანა ნიკა გვარამიამ გიორგი გაბუნიას ამსახურში. გამარჯობა, აბა გისმენთ, რატო გადაწყვეტეთ ჩვენთან მუშაობა? ფიქრობ, რომ საკმაოდ დიდი გამოცდილება აქვს მოდების კეთების და შესაბამისად კანდიდატურასაც შევეფერებ. აჰა, გასაგები, ძალიან კარგი. მოდი პატარა გამოსე შაგიტარებთ, აი თუ გაიხსენებ ბოლოს რა გამორჩეული ყვა ჩაიდინეთ. დღეს დილით სტატუსი დავწერე Facebook-ზე, რომ გიორგი გაბუნია და საკუთარ სტატუსს დავალაიკე. შესანიშნავია და ბოლო კითხოს თუ შეიძლება, მაინტერესებს პირდაპირ ეთერში რამდენად შეძლებთ აი ესეთი ყვების ლაპარაკს. Сука ты подзаборная. Говно ты собачье. Пизда ты моржовый. Эй, да с**,